ნამდვილად, თუ ჩემი ტვინი ახლად გამოწვეული წვენად გინდა რომ და ეს შენი ტვინიდან რაღაც სასარგებლო გამოვიდეს, შენ მას ისედაც არ იყენებ. ყოველ შემთხვევაში მას ტვინი აქვს. ვაიმე! ჰეი, ვინმე ხება ფეხზე? სხვა საქმე არ გაქვთ? ეს მე არ ვარ. დიახ, მეც არა. შენი ფეხები არ მჭირდება და მე ჩემი მაქვს. ისინი გრძელი და ლამაზია. თმიანი გინდოდა გეთქვა. აა, ვინ გააკეთა ისევ ეს? შეწყვიტეთ. აჰ, ქალები ყოველთვის არაფრისგან იგონებენ პრობლემებს. ხო, კი, ვიღაც მის ფეხებს ეხება. წყლის ქვეშ მართლა რომ ვინმე იყოს, ცხადია ჩემს ფეხებს აირჩევდა. რატომ ვითომ? ლამაზი ტერფები მაქვს და ფეხის თითები საკმაოდ ლამაზია. მიყვარს მათი შეხება. ხო, შენ საკმაოდ უცნაური ხარ. ეს რა იყო? შენ იყავი? როგორ შეიძლება ეს მე ყოფილიყავი? მე შენთან ასე ახლოს არ ვარ. აა! აა! მიდი, მიდი, იჩქარე. ხო და რას ამბობდით? ქალები ყოველთვის ნულიდან იგონებენ პრობლემებსო?